ზამთარი დამთავრდა და მერე დაიწყო გაზაფხული და ღამეში მოვიდა ისქნა რა ქვია სკოლა ისქნა დაანგრიაკინა სამოცდაშვიდი წლის მაისის თვე იყო და მოხდა ჩვენ სოფელში შემზარავი ამბავი. აქ სოფლის ზემოთ სასოფლო არხი გადიოდა. ხო და დაუდევრობით მოხდა ეს ყველაფერი, ვინმე ვერ მიაქცია იმ მომენტში ყურადღება და გადმოვარდა არხის წყალი, რომელმაც გამოიწვია დიდი ტერიტორიის ამოხეთქვა. იქედან წამოვიდა წიფლის დიდრონი ხეები, რომელმაც ჩამოვიდა ამ სახლთან. ხო და დააზიანა ეს სახლი, შევარდა მთლიანად ხეების შიგნით. და მოხდა მსხვერპლი, დაიღუპა ორი პატარა მცირეწლოვანი ბავშვები. ერთი იყო 4 წლინახევრისა და ერთი 2 წლისა, რომ დამეღუპნენ. და მე ისეთი გათიშული ვიყავი, რომ იმ 2-3 დღეს არც ვიცოდი რა ხდებოდა. რომ რით დაიღუპენ ჩემი შვილები, სახლი რამ დაანგრია, ესეც წარმოდგენა არ მქონდა. იმფეთ ცუდ მდგომარეობაში ვიყავ. აბა ახლა კედლები დაინგრევა და იმის ქვეშ მოემწყრევი. როგორ იქნები? ჟუანში გამოდიდა და ამიდა. ძელი ყოფილა მას. თვითონ ჩვენი რაიონის სპეციფიკიდან გამომდინარე და თვითონ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მაღალმთიანი სამივე რაიონი ქედაშუახევი ხულო აქტიური ეროზიული პროცესების ზონად მოიაზრება. იმიტომ რომ უმეტესად 80-90% დიდი დახრილობის ფართობებზე ხდება საერთოდ ხნათესვის წარმოება. ამის შედეგად მე ოხვინალექების მოსვლის შემდეგ, როცა იჟონება ეს ნიადაგში, წარმოიქმნება ეროზიული პროცესები. უმეტესწილად უმეტესი დროს ხიფათისა და რისკის ქვეშ ცხოვრობს ეს ხალხი. ამ სოფელს ემუქრება ქვის სვენა, ამ სოფელს ემუქრება ღვარცოფი, ამ სოფელს ემუქრება ზვავი და პლუს ამას ემატება ეროზიული პროცესები. აი სახლი არის დაახლოებით 100 წლის ნაშენი. არის ავარიულ მდგომარეობაში. და ქედაში
მომცეს ბინა. არის ვარმე წესაშის ზონაში მეორე კატეგორიაში. და ამასთან დაკავშირებით მომცეს ბინა. სახლი არის ძველი ავარიულ მდგომარეობაში. ქვებიდან გამოსხდა სახლიდან დაახლოებით ამ ფუნდამენტიდან 10 მეტრში გამოხეთქილია იქ. და აგერ გამოსხდა ზევით, აგერ პირდაპირ ეს გამოხეთქილი ადგილია. ნუ ახლა პასტაენად აქ ვარ, ახლა ნუ გადასული ვარ ქედაში, ახლა რთველია და საქონელი რაღაცა მთაში და ყანააბაღჩა თუ არ დაამუშავე და არ იმასკენ ყანააბაღჩა ისე ზამთარში ვერ გეიტან ბინაში თავს. ძნელია ძალიან. ბინა მოგცა უნდა ჩახვიდე იქა. მაგრამ ამჟამად ახლა ვერ ჩავდივარ, ნუ ჩავდივარ ახლა 2 დღეში, 1-3 დღეში ერთი, მაგრამ ახლა ყიშლა და საქონლის ჩამოდენა რაცხა და შეშაა გასამზადები ყველაფერი და ალბათ გვიან თველზე ჩავალთ და ბოლო 20 წლის განმავლობაში ჩვენ რეგიონში რო ხეტყე გაიჩეხა, ალბათ 1 საუკუნის განმავლობაში არ გაჩეხა. ბევრი რამ თვითონ ადამიანის ხო, დამიჭირე. ბევრი რამ თვითონ ადამიანის ბრალია. მაგრამ ცხოვრება ითხოვს და ადამიანი, რა ვიცი, სახელმწიფომ უნდა მიცეს მაგალითი. 21 საუკუნეში თუ ფულის განათლების და ფულის შოვნის საშუალება არ ექნება ადამიანს, ალბათ ვერანაირი კანონი და პატრიოტიზმი ვერ გააჩერებს. დრო ისეთია. ძირითადი მიზეზი აქ ბუნებრივი კატასტროფებისა არის ენერგოსიღარიბე, რომელიც დამახასიათებელია ამ რეგიონისათვის და კერძოდ საქართველოსათვის. იმისათვის, რომ დაიყრდნოს თავისი ენერგომოთხოვნილება, შემოსავლების 35-40% იხარჯება მაღალმთიან რეგიონში, რაც მძიმედ აწვება თვითონ მოსახლეობას, რაც, რა თქმა უნდა, განაპირობებს სიღარიბის მაღალ დონეს და ამავე დროს ძალზე უარყოფითად მოქმედებს გარემოზე. წარმოიდგინეთ, ისეთ ადგილებში ხე გაიჭრა, ტყე გაიჭრა, სადაც წყლის, ანუ სასმელი წყლის სათავეები იყო და ის აუზები განადგურდა, ის როგორ გითხრა, ის ხეობები, ხელუხლებელი ხეობები განადგურდა. არც ადამიანს, რა ქვია, ტექნიკას არ შეუყვანია, ისე გამოზიდეს ხალხმა, რა ქვია, ისე გაანადგურა სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. This disaster risk reduction program is funded by the European Commission, the Directorate General for Humanitarian Aid and Civil Protection. And so this is a project that covers the entire South Caucasus region. Oxfam in particular works in 49 communities in Georgia, Armenia and Azerbaijan. And these communities were selected because they are particularly vulnerable to natural disasters and their development is affected by those natural disasters very regularly. Our project gives the means to those communities to identify themselves and implement afterwards the methods that will help them to reduce the impact of disasters on their lives as well as their livelihoods. And the project tries also to build some bridges between them and the local authorities so that authorities will be more involved and invest more in disaster risk reduction at the level of the local communities. სამწლიანი მუშაობის შემდეგ შესაძლებელი გახდა თვითმმართველობასთან ჩვენი თემების აქტიურობის გამოვლინება, რაც გამოიხატა თვითმმართველობიდან თანადაფინანსების მხრივ იმ პროექტებში, რომელიც ხელს უწყობს ბუნებრივი კატასტროფის რისკის შემცირებას თემებში.
თავიდანვე ამისთვის ჩატარდა ბევრი სწავლება თემის მონაწილეთათვის, რომლებიც გაიძარდნენ თავისით წერენ პროექტებს, წარადგენენ თვითმმართველობაში მათი წარმომადგენლის ლობისტის მეშვეობით და შესაძლებელი ხდება თლიანი ან ნაწილობრივი თანადაფინანსების მოძიება თვითმმართველობებიდან. რაც შეეხება ოქსფამის და ამ არასამთავრობო ორგანიზაციასთან ურთიერთობას. ამ ორგანიზაციასთან ჩვენ დაახლოებით 4-5 წელია თანამშრომლობ, ძალიან კარგი საქმიანი ურთიერთობა გვაქვს. ჩამოყალიბებული, უბრალოდ ერთ რამეს გეტყვით. შეიქმნა საგანგებო სიტუაციების მიმართვის რაიონული ჯგუფი. ამ ჯგუფმა გაიარა მედია მომზადება და სხვა სახის მომზადებები. როცა ოქსფამი სოფელში შემოვიდა, მაშინ შეიქმნა საინიციატივო ჯგუფი, რომლის ხელმძღვანელიც ხალხლა ვართ მე. ამ ოქსფამმა დაიწყო მუშაობა და სხვათა შორის სოფელს ძალიან კარგად მოერგო. შეიქმნა სამაშველო ჯგუფი 5 კაცის შემადგენლობით. მათ დაურიგდათ სათანადო ინვენტარ-მოწყობილობა, აღჭურვილობა და როცა მოხალისეთა ჯგუფი შეიქმნა, ორმაგი პასუხისმგებლობა აიღეს და ძალიან კარგად დაიწყეს მუშაობა. აგერ გასულ წელს ერთი წელი არ არის ჯერ მოხდა ასეთი ტრაგედია, სპეციალური სამაგრებით ჩავედით იქ კლდეზე, ამოიყვანეთ დაზარალებულები, ორი მათგანი სიკვდილს გადავარჩინეთ. ალბათ სანამ ისინი მოვიდოდნენ შეიძლება დაიღუპებოდნენ და სასწრაფო მანქანებით დაგვეხმარნენ, ჩვენ ამოყვანილი დავახვედეთ გზაზე ესენი, ჩაუტარეთ პირველადი დახმარება და გადაიყვანეთ რაიონულ საავადმყოფოში ჯერ და მერე იქიდან გადაიყვანეს ქალაქის საავადმყოფოში. კლასიკური განმარტებით რისკის შემცირება და რისკის მართვა მოიცავს 4 ძირითად კომპონენტს. ეს არის მიტიგაცია, პრევენცია, რეაგირება და აღდგენითი ფაზა. იმ პერიოდამდე, ანუ 2010 წლამდე ძირითადი ყურადღება სახელმწიფოს მიერ იყო გადატანილი მხოლოდ და მხოლოდ რეაგირებასა და აღდგენაზე. ანუ ჩვენ შევეცადეთ, რომ ის დამატებითი ორი ფაზა, რომელიც პრევენციის კულტურის ჩამოყალიბებას გულისხმობდა ადგილობრივ მოსახლეობასა და ადგილობრივი სამთავრობო სტრუქტურების მჭიდრო თანამშრომლობით, ვფიქრობ, რომ შევძელეთ. რახან საინიციატივო ჯგუფმა გადაწყვიტა, რომ გაკეთებულიყო ხანძართა წინააღმდეგო ბასეინი, შეიკრიბა საინიციატივო ჯგუფი, შევხვდით ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაცია ოქსფამს და გადავწყვიტეთ, რომ გაკეთებულიყო ეს ბასეინი. ბასეინის გაკეთებაში ფაქტურად მიიღო მთელმა სოფელმა მონაწილეობა. აქ როგორც ასეთი მშენებლობაში დაფინანსება არ ყოფილა, უბრალოდ ეს იყო შრომითი მონაწილეობით გაკეთდა რა. ხალხი თავისით მოდიოდა და შრომობდა, ხა თქვენ რასაც ხედავთ, ეს არის ზედაპირი. აქ ძალიან დიდი ტიტანური შრომაა ჩადებული. აქ დაახლოებით 6 სატვირთო მანქანით ქვა არის გატანილი და გადაყრილი. ეს ამოღებულია მიწა და თვითონ ეს სოფელი ქვიშნარი სოფელია და ყველა ფეხის ნაბიჯზე იგრძნობა. ქვებია ძალიან დიდი. ამ ქვების ამოღებას ახლა ჩვენ აქ მოძრავ მექანიზებული კოლონა არ ყოლია რომ ტექნიკით გვემუშავა. ხალხმა თავისით ხელით და წერაქვით ამოყარა ეს ყველაფერი და ეს არა მარტო ხანძართა წინააღმდეგო ფუნქციას ასრულებს, არამედ თვითონ გვალვის პერიოდში როცა არის ძლიერი გვალვები, აქედან წყალს ვიყენებთ სარწყავად. არსებობს ის ტექნოლოგიები, ალტერნატიული ტექნოლოგიები, რომელიც დაფუძნებულია განახლებად ენერგიის გამოყენებაზე, იმისაც რომ ჩვენ შევამციროთ გაზის, ელექტროენერგიისა და საწვავის შეშის მოხმარება საერთოდ. სულ მარტივი კონსტრუქცია, უბრალოდ მზის ენერგიით თბება 130 ლიტრის, აი ეს ბაკში 130 ლიტრი წყალი არის და თბება 10 ლიტრი წყლის მეშვეობით, რომელიც მოძრაობს წრიულად. რაც თავარია, ეს ყველაფერი წაადგება ბუნებას, ჩვენს ბუნებას. თუ გამოვიყენებთ იმას, რაც ბუნებას არ ჭირდება და ჩვენ გამოგვადგება, ამით ბუნებას სიკეთის მეტას ვერაფერს ვერ გაუგეთებთ.
მობილიზებული თემები, უკვე აქტიურად იყვნენ ჩართულები სამაშველო საქმიანობაში. ანუ, როდესაც თავიანთ სოფელში ან რაიონში ხდებოდა რაღაცა კატასტროფა, ისინი არ ელოდებოდნენ რაღაც სამაშველო ჯგუფებს რეგიონიდან და უკვე თვითონ იწყებდნენ გაწმენდით სამუშაოებს და სხვადასხვა სამუშაოებს, რაც ადამიანების სიცოცხლის გადარჩენას უკავშირდებოდა. ეს არის ძალიან კარგი მაგალითი, ძალიან კარგი პრეცედენტი, ესეთი ადვოკატურის სამუშაოსი, რომ სხვა სოფლებმაც მოახდინონ იმ სამუშაოების რეპლიკაცია, რაც აი ამ ერთ სოფელშია თავმოყრილი. და ჩვენ კიდევ უფრო მეტიც მომავალში გვინდა, რომ არა მხოლოდ აჭარის რეგიონის წარმომადგენლები ჩამოვიყვანოთ ამ თემში და გავაცნოთ ეს სამუშაოები, არამედ სხვა რეგიონებიდანაც მოახდინოთ ესეთი ვიზიტები, რათა მოხდეს აი ამ მაგალითის ფართო და ამ პრეცედენტის ფართო გავრცელება.